Hey, მოგესალმებით ყველას, ეს არის არხი ჯორცოფტი და როგორც ხედავთ, მორიგი ვიდეოთი დაგიბრუნდით. მოკლედ ვიდეოების დადებას მოუკელი, ეს იმის ბრალია, რომ მოტივაცია საერთოდ არ მაქვს. ეს კიდე დაბალი რეიტინგის ბრალია, იმიტომ რომ ბოლო ვიდეოზე სახე გავიძრე იმდენი ვიწვალე და სადღაც 2000 ნახვაზე მეტი ვერ აიღო, მაგრამ გუშინ მონეტიზაციით YouTube-დან თანხა ჩამერიცხა და ამახსენდა, რომ YouTuber-ი ვარ და მოდი ბარემ ვიდეოს დავდებ თქო. მოკლედ, დღევანდელი ვიდეო იქნება JavaScript, უბრალოდ Vanilla JavaScript-ის Canvas-ის სრული კურსი დამწყებთათვის. ამ კურსის განმავლობაში შეისწავლით თუ რა არის JavaScript-ზე Canvas-ი, როგორ ემუშავოთ Canvas, როგორ გამოსახოთ ობიექტები, ვექტორები, ანიმაციები როგორ გააკეთოთ, დააპროგრამოთ და ასე შემდეგ. სანამ ყველაფერს დავიწყებთ, მანამდე გთხოვთ რომ გამოიწეროთ არხი და დაალაიქოთ ვიდეო, თქვენთვის წამის საქმეა, ჩვენთვის კი უდიდესი მოტივაცია, აი სადღაც ქვევით, ან კი არა რაღაც უნდა ქვევით, ანუ ეფექტი ხომ ის გაკეთებული, სადღაც ჩემი თავი გამოვა, უაზრობებს აკეთებს, ითხოვს რომ არხი გამოიწოს, ამიტომ დაუჯერებთ, არ დაუჯერებთ და კაი, მოკლედ დავიწყოთ ახლა იმით თუ რა არის Canvas-ი. მოკლედ Canvas-ი გამოიყენება 2D გრაფიკულ რეჟიმთან სამუშაოდ. სადაც შეგიძლია გააკეთო ისეთი ანიმაციები, რასაც ვებსაიტზე ეგრეთ წოდებულ დომში ვერ გააკეთებ. საუბარი არის რთულ ანიმაციებზე, particle სისტემებზე და ასევე JavaScript Canvas-ში შეგიძლია აწყო 2D თამაში და ნებისმიერი 2D რთული ანიმაცია. ეს Canvas-ი ჩვეულებრივად ეშვება ვებზე, მაგრამ შეგიძლია JavaScript-ის საშუალებით გაუშვა ნებისმიერ დევაისზე და ნებისმიერ ოპერაციულ სისტემას, თუნდაც desktop აპლიკაციის სახით, Android აპლიკაციის სახით და ასე შემდეგ. აი, JavaScript-ის Canvas-ს გამოყენებით აკეთებენ ისეთ რთულ particle და ლამაზ ანიმაციებს, როგორც თუნდაც ახლა ეკრანზე ამოცემული, რასაც უბრალოდ ვებსაიტზე Canvas-ის გარეშე ვერ გააკეთებ. საუბარია ურთულეს ანიმაციებზე. და ასევე JavaScript Canvas-ში აწყობილი არის არაერთი პოპულარული თამაში, ნუ რა თქმა უნდა ბიბლიოთეკებია გამოყენებული, მაგრამ საბოლოოდ მაინც JavaScript Canvas-ი იგულისხმება და ხო, მოკლედ ერთის თქვით კაი რამეა. ოკეი, ეხა კი მე ბევრს აღარ გავაგრძელებ და დავიწყოთ. მოკლედ ახლა გადმოვინაცვლოთ დესკტოპზე. აქ მაქვს ჩვეულებრივი მარცხენ ედიტორი გახსნილი, მარჯვნივ კიდე ბრაუზერი. აქ მაქვს ჩვეულებრივად ტრადიციულად index.html-ი და ცალკე რაღაც JavaScript ფაილი და ჯერჯერობით JavaScript-ი არის ცარიელი. Ну, ასე გამოიყურება ჩვენი default project. პირველ რიგში Canvas-ი რო შევქნათ და საერთოდ Canvas-ი გამოვაცხადოთ, ამისთვის საჭიროა HTML ელემენტი, შემოვიტანოთ tag-ი canvas და დავხუროთ. ამ შემთხვევაში მოდით გადავცეთ ID და ID-ს მეშვეობით JavaScript-ით მივწვდეთ ამ ჩვენ Canvas-ს. გადავცეთ ID-ს, შემდეგ გადავიდეთ JavaScript-ში. ცვლადი გამომიძახოთ, default-ად დავარქვათ Canvas-ი და გამოვიყენოთ document.getElementById, რაც ნიშნავს, რომ ID-ს მიხედვით მივწვდეთ HTML elements. გადავცეთ ID. აი ესე. Ну, ეხლა ის რომ დავასაევო იდეაში, არც არაფერი არ მოხდება. იმიტომ რომ ჩვენ Canvas არც სიგრძე აქვს და არც სიმაღლე, ამიტომ Canvas სიგრძე და სიმაღლე შეგვიძლია HTML-ითაც მივცეთ, ანუ CSS-ით უფრო სწორად. მაგრამ მოდი კარგი იქნება JavaScript-ით მივცეთ, იმიტომ რომ შემდეგ ფუნქციებში გამოვიყენებთ. Ну CSS-დანაც გამოვიყენებთ, მაგრამ ამ შემთხვევაში JavaScript-დან მივცემ. იყოს მაგალითად 500 და Canvas height იყოს 400. ოკეი. ეხა ამას გავუკეთოთ border-ი CSS-ით. style attribute-ს გამოიცხებ, აქვე დავწერ border 2 pixel solid black. აი ეს. ეხლა დავასეივებ. დავარეფრეშებ და აი როგორც ხედავთ, ეხლა გამოჩნდა ჩვენი Canvas-ი, უბრალოდ შევამციერებ, მოდი ეს იყოს 450. ეს არის ჩვენი Canvas-ი, რომელსაც შემოვარტყით აი ესე border-ი, რომ ესე იგი ზომები აღგვექმა. აქ მოდი პატარ CSS-ით გავწეროთ, CSS-ისთვის ცალკე ფაილს აღარ შევქნი. და მოდი აქვე გავწეროთ CSS. და უბრალოდ Canvas-ს მივცეთ background-ი, ამისთვის ძალიან მარტივად Canvas background color-ი იყოს black. და ამ შემთხვევაში ჩვენი Canvas-ი უკვე არის შავი. კაი, პირველი setup-ი გაკეთებულია, Canvas-ი დავასეტაპეთ, ასე რა ვთქვათ, და რენდერდა ჩვეულებრივად HTML-ში. ეხლა ნახოთ როგორ შევქნათ ფიგურები. და გავაკეთოთ ესე იგი ჩვენი პირველი ობიექტი, პირველი ფიგურა. ამისთვის
რაღაც სულადი შევქნათ. პირობითად ტრადიციულად არქმევენ STX. ნუ ამ შემთხვევაში ჩვენც არ დავარგოთ ტრადიციები და დავარქვათ და მას მივანჭოთ ესეთ value canvas წერტილი get context ფუნქცია და მას გადავცეთ 2D. აი ესე. დავსაიოთ ნახოთ რა error თუ აქვს არა. კარგია. Okay. ეხა ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ რაღაც ჩვენი custom function-ი და გამოვიტანოთ ჩვენი პირველი ობიექტი canvas-ში. ამისთვის ქვევით გავაკეთებ function და დავარქმევ მაგათ თქვათ set object. აი ესე. და ვეტყვი ეგეთ რაღაცას. Set object-ზე STX, STX-დან გამოვიზახებთ fill rect და fill rect-ს გადაეცემა რამდენიმე პარამეტრი. პირველი პარამეტრი არის x ღერძი, მეორე არის y, მესამე არის width-ი და მეოთხე არის height. X-ი, ანუ x ღერძე რომელ პოზიციაზე იყოს, ათვლა იწყება რა თქმა უნდა 0-დან, იყოს მაგალითად 50, y-ზეც იყოს 50, width-ი იყოს 80 და height-იც იყოს 80. Okay. ამ შემთხვევაში set object-ს უბრალოდ ავდგები და იმ აღლა გამოვიძახებ, აი ესე. და ეხლა რა დავარე fresh out-ი და ეს ჩვენი object-ი გამოვიდა უბრალოდ default-ად. აი ეს ჩვენი object-ი არის შავი, ამიტომ შავზე არ გამოჩნდება. იმედი ეხლა ეს რო დავაინსპექტო და ეს გავუთიშო. ხო, აი. ესე ჩვენი object-ი, რომელიც default-ად არის შავი. და პირველი პარამეტრი, ანუ მისი მდებარეობა x-ზე არის 50, y-ზეც 50, სიმაღლე არის 80, უფრო სწორად სიგრძე, სიმაღლეც 80. აი ხა სიმაღლე რომ მოვაკლო მაგალითად 50 დავწერო. ამ შემთხვევაში ნუ background-ს კიდე გავთიშავ. აი ესეც სიმაღლე და სადღაც მართკუთხედი მივიღეთ. Okay, დავტოვოთ ეს კვადრატად. ეხა როგორ შეგვიძლია აი ამ object-ს შევცვალოთ ფერი. ამისთვის არსებობს შემდეგი პროგრამა. ფერი რო გადავცეთ, ამისთვის STX-დან გამოვიძახოთ fill style და მას ფერის value შეგვიძლია გადავცეთ როგორც hex code, ისე RGB code, ისე უბრალოდ სტიკად ფერი. რა თქმა უნდა string-ად ამ შემთხვევაში გადავცემ red. და რო დავასაიბო, ნახავთ შედეგ, როგორც ხედავთ ჩვენი fill rect-ი, ასე ვთქვათ, დახატული object-ი, object-მა უბრალოდ შეიცვალა ფერი. Okay. კიდევ, ნუ აქ ბევრი პოზიციონები შეგვიძლია შევცვალოთ. ასევე კიდევ შეგვიძლია გავაკეთოთ stroke-ი. Stroke rect-ი ნახოთ როგორ იმუშავებს, მაგალითად stx.stroke rect. ნუ ამასაც გადაეცემა იგივე პარამეტრები, თქვათ x-ი 20, y-ი 20, სიგრძე 50, სიმაღლეც 50. Okay, ეხა default-ად ეს არ გამოჩნდება, იმიტომ რომ default-ად ესეც stx.stroke style, რომელიც იქნება წითელი. და ეს არის stroke-ის დანიშნულება. ანუ stroke-ი უბრალოდ ხაზებია და ჩათვალეთ აი CSS-ში რო border-ია, მსგავსი რაღაცა. და ხო, შეგვიძლია დავხაზოთ აი ეგეთი ფიგურა. Fill rect-ი და fill stroke განსხვავდება იმით, რომ ანუ ეს არის stroke-ი ვექტორული ხაზებით არის აწყობილი და ამ ხაზზე მანიპულირებ. Fill rect-ი კიდე ფლიანათ object-ია. ამას შეგვიძლია line width-ით გავუკეთოთ, მაგალითად stx.line width. Line width-ი იყოს მაგალითად 20, მგონი სწორად ვაკეთებ ამ სინტაქსს, ხო? და აი ეს იგივეა border-ის სისქე რო გავუზარდა ამ შემთხვევაში 20 ძამებია, იყოს სადღაც 5. აი ეს ცას. შეგვიძლია გავუზარდოთ სიგრძე, თქვათ, იყოს 200. აი ესე ცასე. და აი ეს შეგვიძლია object-ები დახატოთ ნებისმიერი ფიგურა, თუნდა წრე, სამკუთხედი და ასე შემდეგ. ახლა ნახოთ თუ როგორ შეიძლება საერთოდ ტექსტები გამოვაცხადოთ canvas-ში. canvas-ის ასევე უპირატესობა რა, ანუ ხო იდეაში უპირატესობა შეიძლება ჩათვალოს, შეიძლება არა. canvas-ში რასაც ვაკეთებთ, მისი დაინსპექტება, ანუ იდეაში პრაქტიკულად არ შეგვიძლია, ანუ ეს რომ დავაინსპექტოთ DOM-ში. დაინსპექტება მხოლოდ და მხოლოდ canvas-ის შიდა ელემენტები არ ჩანს, იმიტომ რომ სწორედ ეს არის canvas-ის დანიშნულება, ანუ ეს მუშაობს გრაფიკულ რეჟიმში და დაინსპექტება არ შეგვიძლია, იმიტომ რომ არ შედის DOM-ის ნაწილში, ან DOM-ის ნაწილში შედის მხოლოდ canvas-ი. ამიტომ იდეალური ვარიანტია ეს, როდესაც თამაშს ვაწყობთ, სწორედ თამაშები, რაც ვებში გამოდის, სწორედ აი ეს canvas-ში იწყება.
Okay, მოდით ახლა კიდე რაღაც custom function-ი შევქნათ. თქვათ set text დავარქვათ და ეს set text-ი გამოვიძახოთ. აი ზევით. Okay, პირველ რიგში text-ი რო გამოვაცხადოთ, ამისთვის stx-დან უნდა მოვიღოთ fill text და შეგვიძლია გადავცეთ ნებისმიერი text-ი, მაგალითად hello jordsoft. და ამ შემთხვევაში error-ია fill text-ი. Okay, აქ არის error-ი, რომ სულ 3 არგუმენტი უნდა გადავცეთ, ჩვენ კი ერთი გადავეცით. ხო, 3 არგუმენტი ჭირდება, პირველი string-ი, რაც text-ად გამოვა, მეორე x და y, მაგალითად 20-20. და იდეაში ახლა მგონი ჩვენი text-ი გამოვიდა. უბრალოდ ისევ ეს background-ის ფერი. ხო. ხო. Yes, აგერ რა ჩვენი text-ი უბრალოდ დაბლარულია, იმიტომ რომ პატარა იდეაში ასევე შევცვალთ ახლა. ხო. აი აქ ფონტით შეგიძლიათ პირველად გადასცეთ, ანუ ზომა რამდენი გინდა იყოს და შემდეგ უკვე ფონტის სახელი. ხო, ფონტი შეგიძლიათ დაიმპორტოთ, ან რაც HTML-ში ჩაშენებული ის ფონტები გადასცეთ. მოდი ახლა ცოტა დაიმალა და Y-ი გავუზარდოთ. და აი ესე შეგვიძლია გამოიტანოთ ტექსტი. თუ ტექსტი გვინდა ცენტრში მოვათავსოთ და ზოგადად რაიმე ობიექტი გვინდა მოვათავსოთ ცენტრში, ამისთვის შეგვიძლია x კოორდინატად გადავცეთ canvas წერტილი ვიცი. ოღონდ ეს უბრალოდ არ გამოვა და canvas წერტილი ვიცი გაყოფილი 2-ზე. Okay. ხო, ამას უბრალოდ არ გაცენტრა, იმიტომ რომ text align-ი მაინც აკლია. ამისთვის stx წერტილი text align და გადავთვალოთ center. და ამ შემთხვევაში ტექსტი არის უბრალოდ ცენტრში. ხო, ტექსტი კიდევ რა შეგვიძლია ვთქვა, ნუ რა თქმა უნდა ამ ტექსტსაც ვერ დაინსპექტებ, იმიტომ რომ canvas-ის ნაწილია. ხო, და კიდევ შეგვიძლია stroke-ი გავუკეთოთ, მაგალითად ეხა ხო fill text-ი. Stroke style. და ამ შემთხვევაში მივიღებთ ეგეთ რაღაცას. იგივენაირად line width-ით შეგვიძლია გავსაზროთ stx.line width მაგალითად 5. და მივიღებთ ეგეთ შედეგს. ხო, ნუ ეს სტილიზაცია დიდათ არაფერი, თავი აქ მინიმუმი ჩვენებია, როგორ შეიძლება საერთოდ canvas-ში ტექსტი გამოვიტანოთ და ეს იყო პატარა სტილიზაცია მათზე. ხო. ანუ ხოლმე ვექტორებს, უფრო სწორად path-ებს, თუ როგორ შეიძლება დაუხაზავთ canvas-ში. Okay, ამისთვის აი ამ ჩემ ფუნქციას გავასუბთ თავი. vector და გამოვიძახებ აი ისევ აქ. კაი, პირველ რიგში stx უნდა მივანიჭოთ begin path ფუნქცია. შემდეგ შეგვიძლია გამოვიყენოთ ორი მეთოდი, line, მოდი ეს დავრეფრეშოთ. line to და move to. მაგალითად. მოკლედ ვექტორების დახაზვა დავიწყოთ. ამისთვის პირველ რიგში stx უნდა მივუთითოთ begin path function-ი. შემდეგ stx დინა უნდა გამოვიძახოთ, ნუ ორი გჭირდება იდეაში move to, რითაც x და y-ს უთითებ და line to. ამ შემთხვევაში line to გამოვიძახოთ, უთხრათ მაგალითად 200-300-ზე. შემდეგ stx-დან გამოვიძახოთ move to, ნუ იყოს 0-0, ჯერჯერობით არ გჭირდება და stx.stroke. ნუ ეხა არ გამოჩნდება, იმიტომ რომ დეფოლტად ესე ჩავია, ამიტომ მოდი ფერი მივცეთ. ამისთვის stx.stroke style იყოს white. დავასეივოთ, გადავიდეთ. უფს, ეს იდეაში ზე ვიცი უნდა დაგვეწერა. აი ესე ფერი შევცვალოთ და ესე ჩვენი ხაზი. ხო, ეხა რა ხდება? Move to, აი მაგალითად ეს რო შევცვალოთ, ხო? x-ი 20-ით გაიზრდება რა, აი მაგალითად 120 რო გავხადო, ხო? 120-ით გადავა აქეთ. ეს არის პირიქით y, მაგალითად აქაც 800 შევცვალო, ხო? შეზარავით ქვევით ჩამოვა. Okay. ამათ შეცვლით მაგალითად ეს რო 500 გავხადო. 500-ით გაიზრდება. ეს რო გავხადო 450 პირიქით აი ესე გაიზრდება. ანუ მოკლედ რა ვთქვათ, move to არის მთლიანი მთლიანად ამის პოზიციები, x, y, line to კი მხოლოდ აი ამ ხაზის. stroke-ით უბრალოდ ხო ვიცით, რასაც ვაკეთებთ. ასევე იდეაში ეს გონი ამის გამოქება შეგვიძლია stx.line width-ით, რომელიც იქნება ვთქვათ 5.
კი ბატონო და გამოვხედ. ხო, ესე შეგვიძლია ვექტორულად დავხაზოთ რაღაცები, ანუ მინდარჩი არის რომ რაღაც ემოჯებსაც ხაზავენ, უბრალოდ ძალიან ბევრი ლაინი დაგჭირდება მაგისთვის. და ხო, მოდით ახლა დავხატოთ წრე. მოკლედ, წრე რო დავხაზოთ, ამისთვის უნდა გამოვიყენოთ ARC მეთოდი. ARC უბრალოდ CTX ARC მეთოდს გამოვიძახებთ, აი ესე. და პირველი გადაეცემ რა თქმა უნდა X კოორდინატი, ანუ იყოს 20, მეორე Y 20, მესამე scale-ი, ანუ ობიექტის ზომა, ამ შემთხვევაში იყოს 50. შემდეგ გადაეცემა start angle და end angle პოზიციონები. ამისთვის შეგვიძლია start angle-ი 0 გადავცეთ და end angle გადავცეთ მაგალითად 0.5, უბრალოდ 0.5 გამრავლებული მეთ წერტილი PI-ზე. არა, უბრალოდ მეთ წერტილი PI-ზე. აი ესე PI არის 3.14, ანუ მიახლოებით 3.14 JavaScript-ში მთლიანად აცილადები გამოაქვს და ხო გამრავლებული მოკლედ PI-ზე. ამ შემთხვევაში არაფერი არ გამოჩდება. ამიტომ ზევით solution-ა დამეწერა, fill ნიშნავს რომ შეავსოს და fill styles ზევით უთითებ. აქ ნახევარი წრე გამოვიდა, იმიტომ რომ აქ 0.2 ძალიან მცირე, ამიტომ 2 დავწეროთ. და ხო, ეს უკვე კაია. შეგვიძლია stroke-ს გადავაკეთოთ, აქ fill-ის მაგალითად stroke გავუწეროთ. და stroke style-ი და მივიღებთ აი ეგეთ წრეს. ოკეი. ამ შემთხვევაში დავტოვოთ fill-ზე, როგორც იყო. მაგ ესა. და ესა ჩვენი წრე. ეს არის scale-ი. შეგვიძლია შევამციროთ და ხო, ნებისმიერი ზომები აქ შევუცვალოთ. და ასე შეგვიძლია სხვადასხვა ფიგურების დახატვა. ეს არის ARC ერთ-ერთი მეთოდი, რომელთაც შეგიძლია თუ სხვადასხვა პროპერტის გადაცემ, ანუ სხვადასხვა პოზიციებს, სხვადასხვა ფიგურები გამოსახო. და ასე შემდეგ. ახლა გავაკეთოთ რაიმე მარტივი ანიმაცია, რაიმე ობიექტი ავამოძრაოთ X-ი ან Y პოზიციონი, შევუცვალოთ. ხო, ამისთვის პირველ რიგში გვჭირდება update ფუნქცია. Update ფუნქცია არის ფუნქცია, რომელიც ყოველთვის ეშვება. ამისთვის შეგვიძლია გამოვიყენოთ JavaScript-ში ჩაშენებული ფუნქცია set interval-ი, მაგრამ ეს მანდა მაინც ანიმაციებისთვის რეკომენდირებული არ არის, ამიტომ ყველაზე კარგი არის animation request frame-ი. ამისთვის გავაკეთებ რაღაც function და დავარქმევ updates და მასში გამოვიძახებ animation უბრალოდ request animation frame-ი და მას გადავცემ ამ update ფუნქციას. აი აქ უკვე შეგვიძლია ჩავწეროთ, ანუ აქ უბრალოდ რასაც ჩავწერ, გაეშვება ყოველთვის. Ну ეხა update ფუნქციას გავუშვებ აი ესე და მაგალითად ეხა აქ რო დავწერო მე თქვათ console log რაღაც და დავარეფრეშო, ნახეთ აი რამდენჯერ ეშვება, ანუ ესე უსასრულოდ ეშვება უკვე hello world-ი. ოკეი, ეს არ გვინდა. ეხა გავაკეთოთ ეგეთი რაღაც. მაგალითად გავაკეთოთ რაღაც ფუნქცია, აი აქვევით function draw ball მაგალითად, აი ესე. და უთხრათ ეგეთი რაღაც. სანამ აი მოდი სანამ რაღაცებს გადავცემთ, მანამდე ball-ის აღწერა გავაკეთოთ. const მაგალითად ball pose შემოკლებით, ball position შევქნათ ობიექტი. პირველი იყოს x-ი, default-ად იყოს 0. შემდეგ იყოს y-ი, y-ის default-ად 0 იყოს. შემდეგ იყოს s-ი, შემოკლებით scale-ი, იყოს 2. 2 არა, იყოს 30. შემდეგ იყოს x-speed-ი, რომელიც იქნება 2 და y-speed-ი, რომელიც, ну, ესეც 2 იყოს. აი ესე აღწერე და რაღაც value-ები გადავეცი. ეხლა draw ball-ი როა. აი აქ დავიწყოთ ახლა ბოლის წერა, უბრალოდ ხაზვა თუ გამოსახვა როგორც შეიძლება დავარქვათ. STX წერტილი. Begin path მეთოდი, შემდეგ STX წერტილი arc და პირველი x-ი, x-ი ანუ ball post წერტილი x-ი, ანუ 0, მაგრამ default-ად მოდი იყოს 10. და y-ი 10 იყოს. შემდეგ y-ი ამისთვის ისევ ball post წერტილი y-ს ავიღებ, მე რაც მაქვს აი აქ დაწერილი. შემდეგ scale-ი, scale-ს აი და scale-იც გვაქვს, ხო? ball post წერტილი s-ი.
MySQL-ი speeds აქ არ გადავცემთ, speeds animation-ის დროს დაუმატებთ. Და შემდეგ start angle-ი 0 და end angle-ზე გადავცემთ 2 გამრავლებული math წერტილი PI-ზე. Okay, ეხა STX წერტილი fill უთხრათ, რათა შეივსოს ობიექტი. Da STX წერტილი fill style იყოს იყოს blue. Da drawball-ი გამოვიძახოთ სადღაც აი აქ. ესეც ასე. გამოვიდა ეს ჩვენი ლურჯი ბოლი, უბრალოდ მოდი YX-ი შევუცვალოთ, იყოს 50, Y-იც 50. Da აი ესე ჩვენი ბოლი, რომლის პოზიშენები გადავეცით ობიექტიდან, აი აქ. ეხლა პირველ რიგში მაგალითად ელემენტარული ანიმაცია რო გავაკეთოთ, ეს პამბულ შევუცვალოთ X-ი, ანუ X-ით რო აი ესე მარჯვნივ გადაიწიოს. ამისთვის შეგვიძლია ძალიან მარტივი რაღაც უთხრათ, სანამ ეს ყველაფერი მოხდება მანამდე. Balpos წერტილი X პლუს ტოლია, ანუ გვერდი გვერდ დაემატოს X წერტილი უბრალოდ. Balpos წერტილი XPD. აი ეს ამ შემთხვევაში X-ი გაიზრდება 2-ით და ამ drawballs გამოიცახე პირდაპირ update ფუნქციაში. აი ესე. და როგორც ხედავთ, აი გადაიწია მარჯვნი, უბრალოდ აქ რაღაცა ბაგია, იდეაში ხო ბაგია, იმიტომ რომ ტოვებს ადგილს. ამისთვის clear rectic ჭირდება. ამიტომ სანამ ეს ყველაფერი დაიწყება, მანამდე ST უბრალოდ STX წერტილი clear rect 0 0 და შემდეგ გადავცეთ canvas წერტილი width და canvas წერტილი height. ამ შემთხვევაში მივიღეთ იდეალური ანიმაცია. ჩვენ თუ speed-ს მოუმატეთ, მაგალითად 5 დავწერთ X-ის speed, ამ შემთხვევაში უფრო სწრაფად გაიქცევა მარჯვნივ. აი. Okay. Ну, ამ შემთხვევაში იყოს ისევ 2. ასევე შეგვიძლია X-ის გავზარდოთ. აი ამასთან ერთად. აქვე უთხრათ, რომ Y-იც გაიზარდოს. და ამ შემთხვევაში ვერტიკალურად წავა. TDS მიწერია, სწორია აი ესე. და ამ შემთხვევაში ვერტიკალურად წავა, იმიტომ რომ Y-იც და X-იც თანაბრად იზრდება რა. აი ესე. მოდით ახლა გავაკეთოთ ეგეთი რაღაც. ეგეთი ანიმაცია, ანუ თუ ეს ბოლი canvas-ის კედლებს შეეჯახება, რენდომად შეცვალოს აი ეს პოზიშენები. ამისთვის შეჯახების ივენთი უნდა დავიჭიროთ. ამისთვის შეგვიძლია აი აქ draw ball-ში ასევით გავაკეთოთ ეგეთი რაღაც. რაღაც თითქოს collision-ის რაღაცნაირი ლოგიკა გავწეროთ. მეტია canvas წერტილი height-ზე ან იმედი ესე რომ ჩამოგდო, პრობლემა არ იქნება, არა ესე არა. ესე ჩამოვაგდოთ. ან ball post წერტილი x minus ball post წერტილი s-ი ნაკლებია 0-ზე. ამ შემთხვევაში ball post წერტილი x speed გამრავლებული ტოლია minus 1-ზე. ანუ მარცხნი უნდა წამოვიდეს. უბრალოდ შეეცვალოს უნდა negative number-ისკენ რა XPD. ნახოთ ახლა რა მოხდება. Ну იდეაში მგონი ახლა არ შეეჯახება, იმიტომ რომ კი თითქოს და შეეჯახა, მაგრამ რაღაც არასწორად აიღო. აი იდეაში ამ შედეგის მიღება მინდოდა. ახლა რა მოხდება კედელს? აი ესე იცვლის პოზიშენებს და აკეთეთ დახტის. ხო, პირველი X უბრალოდ X ვადარებ canvas-ის width და Y-ს ვადარებ canvas-ის height-ს, ანუ სიმაღლეს. ამ შემთხვევაში speed-ი მოუმატოთ ცოტა, მაგალითად 5-ზე. და შედარებით უნდა სწრაფ ანიმაციას მივიღოთ. შეგვიძლია ყოველი შეჯახების დროს რენდომად ფერები უცვალოთ, მაგალითად რაღაც array გავაკეთოთ. ან array აქვე შეგვიძლია გავაკეთოთ color r და ჩავყაროთ პირველი red, შემდეგ იყოს green, იყოს orange და კიდევ ერთი ფერი, უბრალოდ ძიმე აქ არ უნდა. Orange და შემდეგ იყოს რა. Purple. და შეჯახების დროს რენდომად ამოიღოთ აქედან ეს ფერები. ამისთვის შეჯახების დროს შეგვიძლია გავაკეთოთ ეგეთი რაღაც
როდესაც შეეჯახება და ეს მოხდება ამის პროსტორად შევქნათ ცვლადი items, items გადავცეთ metflur, metrandomი გამრავლებული, სად არის ჩვენი მასივი? უпростоრად. Ball post წერტილი color erase length-ზე. ხო, აქაც იდეაში ეს უნდა გადავცეთ, რომ აქ array წაიღოს. აი ესე. და item შეგვიძლია, მოდი პირდაპირ ჯერ დავლოკოთ ეს item-ი საერთოდ სწორად თუ ამოვიღე. ანალოგიური გვინდა აი აქაც. Okay, ნახოთ. ეხა წამოდის ready, მერე green, მერე purple. Okay. Console logi აღარ გვინდა, პირდაპირ st:fill style udris პირდაპირ items. Და ანალოგიური წავიღოთ აი აქაც. ეხლა ნახოთ რა მოხდება. შეეჯახა. ხო, და არც არაფერი არ მოხდა. Okay, fill style მოდი თავა ეს მოვაშოროთ. აჰა, აი ეხა შვება. უბრალოდ ის დეფოლტად რო წაიღო, ამისთვის შეგვიძლია მაშინ ამას ვუთხრათ. ეხა ხო არ გამოჩდება. რო შეეჯახება მაშინ იცვლის იდეაში ფერებს. Draw balls. ან პირდაპირ აი აქ. Text-ზე fill style udris blue. კაია. ხო, ანუ იმიტომ რომ fill style-ი ხა ერთხელ გამოვიძახე და ანუ აქ update-ში რაც არის, აქ უკვე fill style-ი აღარ, ამიტომ ეს ერთხელ გამოვიძახა და დაიკარგა. და ეხა მუშაობ ჩოლებრივად. აი ეს რაღაც 50 scale-ი გავზარდოთ. იყოს scale-ი 50. და ესეც ჩვენი რაღაც მარტივი ანიმაცია. რენდომად იძახებს აი ესე ფერებს. თუ გავაკეთოთ ეგეთი რაღაც, რაღაც ობიექტ შემოვიტან კუბს და keyboard-ზე arrow keyboard-ებით შევწდები მის ამოძრავებას. Okay, ამისთვის გავაკეთოთ რაღაც const, მაგალითად player. და მას მივცოთ პირველი x-ი, რომელიც 0 იქნება, y-ი, რომელიც 0 იქნება, შემდეგ იყოს width-ი. width-ი იქნება თქვათ 80. height-ის იყოს 80 და კიდევ რა შეგვიძლია გადავცეთ? ხო, speed. speed იყოს რამდენი? 3. Okay, ნუ ეს მე აღნიშნე, შემოკლავით, უბრალოდ ობიექტები გავაკეთე. ეხლა გავაკეთოთ აქეთ კიდე ცალკე ფუნქცია. function draw player. პირველ რიგში st:fill rect. X position-ზე გადავცეთ player წერტილი x-ი, y position-ზე player წერტილი y-ი. შემდეგ რა იყო? width-ი, ხო, player წერტილი width-ი და player წერტილი height-ი. Okay. ესე ჩემი ობიექტიდან. შემდეგ st:fill style იყოს white. და draw player-ი უბრალოდ ერთხელ გამოვიძახოთ აი აქ, რომ მივხვდეთ საერთოდ როგორ დაიხატა. Okay, ესე ჩვენი კუბი. უბრალოდ ვიცი დავაკლოთ, ცოტა იყოს 60. height-ით 60. აი ესა. და იყოს შუაში. ამისთვის x მიუთითოთ canvas. წერტილი width-ი გაყოფილი 2-ზე. მთლა ჩუა რა, მაგრამ canvas წერტილი height გაყოფილი 2-ზე. ნუ მთლიანად თუ ცენტრში გვინდა, მაშინ ამის height-ის ნახევარიც უნდა გამოვაკლოთ. -30. აი ესე. აქ რო 30 არ დავწერთ და დინამიური იყოს, ეგეთი ფორმულა გადავცეთ, მაშინ აქ მოიცა. ანდაც კაი იყოს, მოდი აი ეგრე. ამასაც -30. აი ესე, ეხა არის სრულიად შუაში. ეხა პირველ რიგში გვინდა keyboard event-ები. ამისთვის ქვევით canvas გადავცეთ add event listener-ი. მოკლედ აქ დოკუმენტს მივანიჭოთ add event listener-ი, გადავცეთ keydown-ი. keydown-ი არის event-ი, როდესაც მასში ჩაწერილი კოდი გამოიძახე მასში, როდესაც button-ს დავაჭირეთ. keyapps-ზე კიდე ცალკე event-ს გავაკეთებ. აი მაგალითად, ამას გადავაკოპირებ, აქ გავაკეთებ keyapp და თუ დავაჭირეთ, დავწეროთ console log მაგალითად down და როდესაც ხელსაუშვებ დაიწეროს app. ეხლა ნახნების მერ ღილაკს რო დავაწვე,
დაიწერა down, აუშვი up. Down, up. Down, up. და იდეაში ამაზე შეგვიძლია ახლა ლოგიკები გავწეროთ მოძრაობის. White key, ასეც false. Word up key, ანუ ზევით რო ავიდეს მამის ცვლადი, ეს იყოს false. და word bottom key, ეს იყოს რა თქმა უნდა ესეც false. და მაგალითად key down-ზე თუ if მაგალითად top key up. Okay, ახლა გავაკეთოთ ეგეთი რაღაც. პირველ რიგში throw player-ში უნდა გავაკეთოთ ეგეთი რაღაც. If right key არის true, ამ შემთხვევაში player წერტილი x plus ტოლია player წერტილი speed. მოიცა, მგონი აქ პირიქით უნდა იყოს. Two top key არის პირიქით, აქ უნდა იყოს მინუს და two bottom-ი მაშინ აქ plus ტოლია. Okay. ეხა აქ უნდა გავაკეთოთ ეგეთი რაღაც. როდესაც key downs დავაჭერთ, ხოლო როცა key ups დავაჭერთ, გახდეს false. უფრო სწორად ჯერ ეს არ უნდა დაგვეწერა. აქ უნდა დაგვეწერა ეგეთი რაღაც. ჯერ საერთოდ გამოვიტანთ console log e წერტილი key code-ი, აი ეს. აი ეს არის 20, ანუ ეს არის key code-ები, ახლა რასაც ვაჭერ იმის key code-ი გამოაქვს. უბრალოდ მე თუ მინდა მარჯვნივ, ამის key code-ი არის 39. ამიტომ if e წერტილი key code გაუტოლდება 39-ს. ამ შემთხვევაში right key გახდეს true. აი ეს. ხო, ეს უნდა გამოვიძახოთ ახლა throw player-ში, უბრალოდ აქამდე უნდა მივცეთ stx წერტილი clear rect 0 0 და canvas width და canvas height. Okay, და draw player-ი გამოიძახთ update-ში. ესეც ასე, ახლა მარჯვენა keyboard-ზე მარჯვენა ის არსო დავაწექი, კი წავიდა მარჯვენ, უბრალოდ რო დავაწექი წავიდა და ვეღარ ვაკონტროლებ. მე კი უნდა გავაკეთო ისე, რომ როცა დაჭერილი მაქვს, მაშინ წავიდეს, როცა აუშვებ, ხო? ამ შემთხვევაში უნდა გაჩერდეს. Key ups-ზე შეგვიძლია უთხრათ right key false. Всё, ახლა კარგად მუშაობს. აი, ახლა მე დამყავს. Okay, на კიდე ჩვენ გვინდა else if e წერტილი key code-ი გაუტოლდება 40. პარემ სამი ტოლობა იყოს აქ. Machine bottom key გახდეს true. Key up-ზე კიდე როდესაც ხელს აუშვებ ბატონს პირიქით. და ეხა მივიღოთ ჩოლებრივ movement-ს. აი ჩოლებრივად keyboard-ით დამყავს ახლა აი ეს რაღაცა. აქ შეგვიძლია გავაკეთოთ შემდეგი რაღაც. რო როდესაც მიუახლოვდებით აი ამ კედლებს იდეაში. ხო, არ გაგვიშოს იმის იქეთ და მაგალითად კონსოლში დაგვიწაროს, რომ ამის იქეთ ვერ წავალთ. ამისთვის ამისთვის შეგვიძლია გავაკეთოთ ეგეთი რაღაც. ზევით დავწეროთ კიდევ ერთი if-ი. To player წერტილი ups. Player წერტილი x. A player, ხო. Player წერტილი x-ი მეტია. Canvas წერტილი width-ი გაყოფილი 2-ზე. უფრო სწორად, ხო, გაყოფილი 2-ზე. ამ შემთხვევაში კონსოლში დაგვიბეჭდოს რაღაც თქვა და ეგეთი. ახლა უნდა წავიდე მარჯვნივ. უი, მოიცა. გაყოფილი 2-ზე არ გვინდა აქ, ხო. წავედი. გავწდი და ნან დამიწერა. ამისთვის გავაკეთოთ ეგეთ რაღაც. თუ canvas, ანუ მეტია, აქ ფორმულა ჩავსვათ canvas width minus player წერტილი width-ი. აი ამაზე. აი ახლა მივეკარე თუ არა ნან დამიბეჭდა და ამ შემთხვევაში გავაკეთოთ ეგეთი რაღაც, რომ აღარ გავუშვათ. ამ შემთხვევაში უნდა ვუთხრათ, რომ player
write key false. Და დავბლოკოთ მარჯვენი წასვლა. ხმარჯვენი მივდივარ და მორჩა მარჯვენი ვეღარ მივდივარ. აი ესე. ანალოგი უნდა გავაკეთოთ, როდესაც აქეთ წავალთ ამისთვის და აი აქ ამის იქეთ ვეღარ გავდივართ, ვერც ამის იქეთ და მოკლედ საზღვრებს ვერ ვწდებით. ოკეი, იდეაში ხო მომენტი გაკეთებულია, ძალიან მარტივი მომენტი, უბრალოდ შეგვიძლია სპიდი მოუმატოთ ახლა. 5 დავწეროთ და შედარებით უფრო სწრაფად ვიმოძრავებთ, აი. ესეც ასე, ეს იყო ძალიან basic მომენტი. ხო. გაცილებით უფრო რთული რაღაცების გაკეთება შეიძლება, იმდენად რთული რომ შეიძლება კანვაში ჩოლებრო თამაში, საწყო უბრალოდ პირდაპირ ვანილა ჯავასკრიპტზე რო კანვასი წერო საკმაოდ არა უფრო სწორად საკმაოდ რთულია. ამისთვის არსებობს სხვადასხვა library, ბიბლიოთეკები კანვასთან სამუშაოდ, რომელიც დაგეხმარება თუნდაც გრაფიკული რაღაცების საწყობაში, პარტიკლების და თამაშების, რომელსაც ვიდეოს ბოლოს გირჩევთ. ცდები ავაწყო მარტივი Paint აპლიკაცია, სადაც შევძლებთ აი აქ ფერების არჩევას და დახატვას და ასევე ხაზის გავლებას. ეს არის ელემენტალური ფუნქციები. ამისთვის HTML-ში შემოვიტანე რაღაც დივებით ავაწყე ბოქსები, აქ CSS-ში გავსტილე აი ამ კომპონენტზე მაქვს საუბარი და თითოეულ ბოქს გადავეცი ატრიბუტი data color და მასში ჩავდე ფერები. ეხა შევძლებთ JavaScript-ით დომის გამოყენებით აი ამ ბოქსებს თავიანთი ატრიბუტების ფერები მივც და შემდეგ შევეცდები აი ამ ფერების არჩევით სხვადასხვა, ანუ რა ფერსაც ავირჩევთ იმ ფერის ლაინი ან რაღაცა ხაზი გავავლოთ აი ამ ჩვენ კანვასში. დომის ინტეგრირება კანვასში გამოგვია იდეაში ახლა. ოკეი, მოდი ამას ცოტა ქვევით ჩავწერ. აი ეს. კარგი, დავიწყოთ პირველ რიგში. აი შემოვიტან not war მაგალითად color on colors tower plot udris document წერტილი query selector all და გადავწეთ box. ოკეი, ეხა კონსოლში გამოვიტანოთ ეს colors-ები. ოკეი, ეს არის ჩვენი colors-ები, აი ეს ელემენტები. ამისთვის ეს უნდა გავატაროთ ციკლში, ამიტომ colors ვიცეთ წერტილი for each function item და მოდით დავლოგოთ აი ეს item-ი. უი, აქ არის სწორად მიწერია colors. ოკეი, ესე ჩვენი სამი ელემენტი. ეხლა რა უნდა გავაკეთოთ აქედან? ნიაკენ უნდა გავაკეთოთ ეგეთი რაღაც. item წერტილი style წერტილი background ups წერტილი background colors, მაგალითად default-ად ready მივცეთ. ეხა ყველა გაწითლდა. და გვქთხრათ ეგეთი რაღაც. item style background colors მიენიჭოს. item წერტილი get attribute და ჩვენი ატრიბუტის სახელი data color. აი ეს ახლა ყველას გადაეცა, ნუ ციკლში გავატარეთ და გადაეცა თავის ფერები. ეხლა კლიკზე რო ამათი ისინი ავიღოთ უფრო სწორად ფერები, ამისთვის შეგვიძლია ეგეთი რაღაც გავაკეთოთ. ქვევით colors წერტილი add event. აი იდეაში ამას add event listener-ს ვერ გადავცემთ. ამიტომ შეგვიძლია გავაკეთოთ ეგეთი რაღაც. item წერტილი add event listener click function და მაგალითად უთხრათ რომ console log this. ოსე ესა ლურჯი, ეს არის orange, ეს არის წითელი. და აქედან უბრალოდ ამოვიღოთ this ან პირიქით. აქ შევქნათ რაღაც ახალი ცვლადი. war current color, რომელიც default-ად არაფერს უდრის და ეს current colors მიენიჭოს this წერტილი get attribute data color. აი ეს და გამოგვიტანოს console log-ში current color. ამ შემთხვევაში ყოველ კლიკზე მე იმათ ფერებს ავიღებ. აი ეხლა ვიღე blue, ეხლა ვიღე orange, ეხლა ვიღე red. კაია, იდეაში ნუ ეს ფანქშენი მუშაობს.
კონსოლოგი აღარ მინდა უბრალოდ. Так შემიძლია ეხა უი, აქ შემიძლია ეხა ეგეთი რაღაც ავაწყო. პირველში რაღაც ლაინი რო გავაკეთოთ. ამისთვის, ნუ update ფუნქციას ერთად აღმჭირდება. ამისთვის შემიძლია canvas მივცე add event listener-ი. სადაც გადავცემ mouse move, ანუ mouse-ის გატარებაზე რო გამოიძახოს ფუნქცია, აქვე გადავცემ functions. დავეტყვი ეგეთ რაღაცას. ცალკე მოდით function-ი შევქნათ. და დავარქვათ უბრალოდ draw function. ანაც საერთოდ კაი აქვე შევქნათ, მოდი. პირველ რიგში ctx წერტილი fill rect ან fill rect არა. მოდი შევქნათ წრე ctx წერტილი begin path ctx წერტილი arc x position-ი 0, y 0, scale-ი 20. კიდევ რა შეგვიძლია გადავცეთ? 0 start angle და აქ შეგვიძლია გადავცეთ 2 გამრავლებული math წერტილი pi-ზე. Okay, შემდეგ უთხრათ s უბრალოდ ბოლოში უთხრათ, რომ stx წერტილი fill რაც შეივსოს და ფერი დეფოლტად უთხრათ stx წერტილი fill style fill style raw black. ესეც ჩვენი წრე. უბრალოდ ამას უთხრათ current color, რომელიც დეფოლტად black-ს უდრის. გადავცეთ current color-ი. და ამის პოზიციები ნოცოლოთ როგორ. X მიენიჭოს y წერტილი offset x-ი, y წერტილი offset x-ი, რაც არის mouse-ის x კოორდინატი, y წერტილი offset y. Okay. Да, yes, ეხა ვხატავ. კი ბატონო. А, როდესაც უბრალოდ mouse-ს ვატარებ, აი ეხა ვხატავ. ეხა მინდა უბრალოდ ამაზე ფერის ცვლილება. კაი, მოდი ცოტა დავაპატარავოთ. 10 გავხადოთ. Да, yes, ასე. ახა მინდა უბრალოდ ამაზე ფერის ცვლილება, აი ამას რო დავაჭერ, მე რა ლურჯად იყოს. Okay. А, უი, უკვე არის ლურჯად, იმიტომ რომ current color-ი ხო იცვლება. ეხა არის orange-ად. ამასავე შეხარი წითლად. Orange დავაწერ. Okay, orange, წითელი, წითელი და აი ესე ცვლი ფერებს. ახლა გავაკეთო draw line. Draw line-ისთვის მინდა რომ ესე უბრალოდ. А, საერთოდ ეს პირდაპირ mouse movement-ს არ უნდა იყოს. ამიტომ გავაკეთოთ war key, უბრალოდ key იყოს, რომელიც default-ად false-ია და ეს mouse move ამოქმედდეს მაშინ, როდესაც ეს key არის true. ანუ ეხა სანამ ეს key true არ იქნება, ესენი არ ამოქმედდება. აქ მე რომც ვატრიალო არიზამს და იზნოსში მინდა რომ დავაჭირო მაშინას ამისთვის canvas წერტილი add event listener გადავცეთ key down. როცა დაჭერილია მაშინ ეს key ახდეს true. ეს დოკუმენტს მივცეთ მაშინ. ა, უბრალოდ one mouse down. პირდაპირ mouse down. მაგალითად რაიმე დაგვილოგოს, როცა დავაჭერ. კი ბატონო. და key გახდეს true. ეხა რო ვაჭერ, მაშინ ხაზავ ხოლოდ. ხოლო key up-ზე mouse up-ზე გახდეს false. ეხა კი ზუსტად paint სისტემაში როგორცა, აი ჯერჯერობით არა, mouse დავაჭერ, მე რეიხატება, აუშვებ ხელს აღარ იხატება. აი ზუსტად ეს მინდოდა ეხ გამეკეთებინა. ხო რა თქმა უნდა, ფერი შემიძლია აქ შევცვალო. და აი ესეც ასე, ჩოლები რო შემიძლია აი აქ ხატო და აქიდან ფერი ვცვალო. ძალიან მარტივი კოდით. Vanilla JavaScript-ზე მოკლედ ეს იყო Vanilla JavaScript-ზე როგორ გამოვიყენოთ Canvas-ი და რაღაცები ავაწყეთ, მაგრამ არსებობს საკმაოდ კარგი ბიბლიოთეკები, რომელიც დაგვეხმარება Canvas-თან სამუშაოდ. მაგალითად, ერთ-ერთი არის Particle.js, რომელიც მსგავსი ეფექტების
შექმნაში უბრალოდ მარტივად შექმნაში დაგეხმარებათ, აი ახლა ბექგრაუნდზე რა ეფექტსაც ხედავთ. არსებობს ლაიბრერი, სადაც შეიძლება 2D გრაფიკასთან იმუშაოთ და თამაშებიც წააწყო. არსებობს Matter.js-ი, ასეთი ბიბლიოთეკა, სადაც შეიძლება Canva-ში velocity ფიზიკები უბრალოდ გააკეთო, აი როგორც აქ ხედავთ ახლა, gravity და 2D საკმაოდ კარგი და ლამაზი ფიზიკები და თუ თამაშის დაწერა გინდა JavaScript-ზე არსებობს Pager 3, რომელსაც თავისუფლად შეგიძლია Canva-ში, აი ამ ბიბლიოთეკის გამოყენებით, დაწერო 2D თამაში. და ხო, მოკლედ ეს იქნება ბიბლიოთეკები, რომელსაც თუ Vanilla JavaScript-ზე Canva-ს ისწავლი, შეგიძლია თავისუფლად გაიარო ეს ბიბლიოთეკები, ყველას გააჩნია თავისი დოკუმენტაცია. მოკლედ ამით კურსი დამთავრებულია. იმედია მოგეწონათ კურსი და ბევრი რამ ისწავლეთ Canva-ის შესახებ. და ხო, ასევე კურსის ბოლოს მოგეცით თუ რომელი ბიბლიოთეკები გამოიყენება Canva-სთან სამუშაოდ, იმიტომ რომ გამარტივო მუშაობა და უფრო ბევრად უფრო უკეთეს რაღაცები გააკეთო და უფრო მარტივად. ამიტომ თუ მოგეწონა და ლაიქე ვიდეო, გამოიწერე არხი რათ არ გამოტოვოს შემდეგი ასეთი ვიდეოები. თქვენთან იყო ჯორჯ სოფტი, შევხვდებით მომავალ ვიდეოში.